საღამომშვიდობისა. წინა გადაცემაში ვისაუბრეთ თავისუფლებაზე და დამოუკიდებლობაზე. ჯერჯერობით მართლაც ძალიან შორსა ვართ აი ამ ბედნიერებისაგან. რადგანაც ზოგს თავისუფლება გონია რასაც მოისურვებს იმის აღსრულება. იტყვის რასაც უნდა, გააკეთებს რასაც უნდა, მოიქცევა როგორც უნდა. ამიტომ დღეს ყველა ლაპარაკობს. ყველა წიგნიერია და გონია რომ ყველა არის უფლებამოსილი ნებისმიერ საკითხზე ისაუბროს კომპეტენტურად. მაგრამ ამის მოწინააღმდეგე კი არავინ არის. გააჩნია როგორ იყენებ სიტყვას. შენს მონიჭებულ თავისუფლებას სიტყვის უფლებისას. სხვისი შეურაცხყოფის მიყენება თავისუფლება არ გახლავთ. ჩვენ გვიწუნებენ კომპეტენციას, მეტყველების მანერას, სისწრაფეს, აზროვნებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ბუნებრივია. იმიტომ რომ სმენელს აქვს უფლება გამოთქვას თავისი აზრი. მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება ეს მისაღები ჩვენთვის, თუ ეს იქნება კორექტულად ნათქვამი. გულმტკივნეულად, სიყვარულით და არა ჯიბრით, ჩასაფრებით, უხამსად, რაც მთავარია. ლანძღვა გინება ეს არ გახლავთ კულტურული ადამიანის ნიშანთვისება. და როცა სხვას უთითებ რაიმეს, შენ ის არ უნდა ჩაიდინო, არ უნდა გააკეთო. ამ შემთხვევაში ხარ მართალი. ამრიგად თავისუფლება სიმართლე ყოფილა, მაგრამ სიმართლესაც აქვს თავისი გაგება. ვინ არის მართალი კაცი? მართალია ის, ვინც იქცევა ისე, როგორც უნდა თვითონ მას რომ მოექცნენ. ამ შემთხვევაში ადამიანი არავის მიაყენებს ზიანს, არც შეურაცხყოფას, რადგან არ ამგონია ვინმეს საკუთარი თავისი სულდეს, რომ ყოველდღე ლანძღოს და აგინოს. ეს ისე ერთგვარი ლირიული გადახვევა, რადგანაც ჩემთვის პირადად ყველაზე მტკივნეული გახლავთ უზრდელობა. არ საერთოდ არ მჭირდება ისეთი ქვეყანა და არც ისეთი დამოუკიდებლობა, სადაც ადამიანები იქნებიან თავხედნი, ბილწნი, უზრდელები, ერთმანეთს გულს ადგენენ, არ დაინდობენ. ცინიკოსი ადამიანი არც თავისთავად არ გია და არც სხვისთვის არის მოსაწონი. და როდესაც ჩვენ ვამხელთ ისეთ რაიმეს, რაც მიუღებელია და ამაზე გულმტკივნეულად ვსაუბრობთ, ზოგისთვის ესეც არ გახლავთ მოსაწონი. მათვის არსებობს, როგორც ჩანს, ტაბუ დადებული საკითხები, რომელსაც არ უნდა შეეხო. მეგობრებო, არ არსებობს ასეთი ტაბუ დადება. იმიტომ რომ ეს არის საჯარო სივრცე. ეს არის საჯარო ცხოვრება. და ადამიანებს აქვთ უფლება განაცხადონ, რა მოსწონთ და რა არ მოსწონთ. რატომ მოსწონთ და რატომ არ მოსწონთ. ჩვენ ხომ ბრჯულის კანონით ვიკვებებით. ჩვენ ხომ წესები გვაქვს, ადათები გვაქვს, ზნეობა გვაქვს. ხომ გვასწავლიან ამას? და თუ ხედავთ, რომ აი ამ ზნეობას აცდენილია ვიღაც, თქმის საშუალებას რატომ არ გვაცლებთ? როდესაც ვიღაც ილანძღება უშვერად და ერთიანად სულელას ერთ ტაფაში წავს და ხარშავს ერთ ქვაბში, ხომ უნდა ვთქვათ, რომ ეს არასწორია? რომ არსებობს ქვეყანაში კარგიც და ცუდიც, ისე როგორც სამყაროში. და საერთოდ შეხედეთ მთელ სამყაროს, როგორ არის ის შექმნილი. ბნელი და ნათელი. აი ჩვენი ორი თვალიც კი განსხვავებულია. ხელი, ყური, მხარი.
ყველაფერი ორია და ისინი ანტიპოდები არიან, პოლუსურია. მაგრამ არის მესამე ძალა, რომელსაც ჩვენ ღმერთს ვუწოდებთ და ის მართლაც ღმერთია. ეს არის უჩრდილო ნათელი. და ასეთად ქრისტე მოავლინა მამაზე ციერმა. როგორ უნდა ვიწამოთ მისი? ქართული ანდაზა ამბობს: ხელი ხელს ბანს, ორივე პირს. მაშასადამე პოლუსები შეერთება შეიძლება. რაღაცა უნდა დათმოს ერთმა და მეორემ. ან რაღაც შეცვალოს, ხარი ხართა რომ დააბა, ან ზნეს იცვლის, ან ფერსაო. ხოდა აი ესა ის ღვთიური კავშირი. თუ მაგალითად მიწაზე, მატერიაში ასე ხორციელად ხდება, და ეს იქნება ქორწინება მაგალითად, შერწყმა, შეერთება, ასეთი რამ არსებობს უხილავშიდაც, ანგელოსთა სამყაროშიდაც. ეს არის ადამიანის ასროვნება, რომელიც ღვთისაგან მოეცა. და აი იქაც შეიძლება ერთმანეთს შეერწყას ენები, ერები, ამ ენების მატარებელი ერები, მენტალობა, გონება, წესი, კანონი, რომელსაც აი ეს ენები და ერები ატარებენ. და აი ამას ჰიერო გამოს საკრალური ქორწინება ქვია. ვეფხის წყალსანში არიელისა და ნესტანის ქორწინება შეიძლება თავისუფლად ჩავთვალოთ ჰიერო გამეულად, საკრალურად, რადგანაც ნესტანი არის ის, რაც ამ ქვეყნად არ არის. მას სული წმინდა არის. და თუ ის სული წმინდა, მაშინ ძე არის ტარიელი. და სული წმინდისა და ძის შერწყმა, შეერთება, ეს არის საკრალური ქორწინება და არც ერთ შემთხვევაში ნამდვილი, მიწიერ, მატერიალური. აი ამის საპირწონედ ვეფხის წყალსანში დაიდო ავთანდილისა და თინათინის ქორწინება. ამის განსხვავება აუცილებელზე აუცილებელი არის. აი როგორც მაგალითად მეფე და დედოფალი. ეს მაღალი გვარის არისტოკრატიული წარმომადგენლები მეფე დედოფლობენ, მაგრამ საქართველოში მეფე დედოფალს, უბრალოდ მეფე დედოფალს უწოდებენ ასევე ნებისმიერ მეკორწინეთ. ნებისმიერს არ აქვს მნიშვნელობა ისინი რომელ გვარს ეკუთვნიან. გლეხია, მუშა თუ ვინ არის, მეფე დედოფალი. რატომ? იმიტომ რომ ის სხვა, ის მეფე დედოფლობა განსხვავებული არის. სხვა მასშტაბებს მოიცავს. ესეც მეფე დედოფლობა და მაგრამ სხვა მასშტაბის არის. როგორც მაგალითად დიასახლისი და მამასახლისი. მაგრამ არის აგრეთვე დედოფალი, დია უფალი, დიდი უფალი და ასევე მამფალი, იგივე мама უფალი და ეს ითქმის ღმერთზე. მაგრამ მსგავსი მისი არის ნებისმიერი ჩვენგანი, ვინც ქმის ოჯახს განაგებს და უძღება ამ ოჯახს, სახლს. ამიტომ ვეფხის წყალსანში გამიჯნულია ეს ზედაფენა და ქვედაფენა. ის რაც ზესთა ცნობიერში არის ჩვენთვის უხილავი, მიუწვდომელი და რაც ქვედაფენაში არის ხილული. და აი ამ ორ მიჯნურობას მიჯნავს რუსთველი. ერთი არის ზესთა ცნობიერი, მეორე ხორცთა რომ ხვდება. აი ესეთი სიყვარული არის. და მთელი ეს პოემა არის ორი პოლუსის დინარება. მაგრამ ისინი სადღაც კვეთენ ერთმანეთს და ღვთიური მიწიერში შემოდის. ავთანდილი და ტარიელი ერთმანეთს ხვდებიან, სათხვდებიან, თქვით უკვე. ეს არის გამოქვაბული, რომელიც გულის სიმბოლოა, სპირიტუალიზმი, გულში ჩახედვა, გულთამხედველობა. აი აქ ხვდებიან ერთმანეთს და ისინი ერთმანეთს უგებენ, რადგანაც აზრი ამ ცხოვრებისა, ადამიანის დანიშნულებისა, ისე როგორც ღვთისა,
ღვთისმოვლინება სამყაროში არის ერთი და იგივე. ერთი და იგივე დანიშნულება გააჩნია მათ. სიცოცხლე უნდა გაიმარჯვოს სიკვდილზე. ბოროტება ვერ უნდა ძლიოს სიკეთეს. ამის მეტი სხვა არაფერი არ არის. რუსთველი მთელი თავისი ვეფხისტყაოსნის მსვლელობის მანძილზე ამას გვინდგიცებს, გვისაბუთებს, მაგალითებს გვიჩვენებს, რომ რაც არის ზევით უკვდავთა სამყაროში, სადაც ანგელოს და დასები მეფობენ, იგივე არის ქვემოთ. იგივე დასები არის. ანგელოსთა არა, მიწიერთა დასები, მაგრამ გვანან ისინი ანგელოსებს იმით, რომ არიან განათლებული. მაშასადამე, ვეფხისტყაოსანი ყველასთვის არ დაწერილა. ეს არის სასუფევლის გასაგები. სასუფევლში კი შევლენ სულით მართალნი, განათლებულნი, ღვთისმიმდევარნი და ვის უნდა მისდიოს კაცმა უხილავში ხომ ვერ ნახავს კვალს ღვთისას, ვისი კვალია მიწაზე დარჩენილი, თუ არა ქრისტესი, განკაცებული ღმერთისა, ჩვენ მას უნდა მივდიოთ. ამიტომაც ვეფხისტყაოსანი პირველ რიგში ეს არის ქრისტიანული მრწამსი, რომელსაც განუხრელად მიყვება მისი ავტორი და ჩვენც გვიპალავს გზას, როგორ უნდა ვიაროთ აი ამ გზაზე. ძნელია ეს ტარიელობა, ეს ავთანდილობა, ფრიდონობა, ნესტანდარეჯნობა, თინათინობა და ასმათობა. ძნელია ეს მომავლის გზა, მაგრამ და რა არის სიოლე ამ ქვეყანაში? მამულს ჭირდება ნიჭი რამხელა, სავსე თავთავი, მსუყე მრთველობა და თუ ქართველი ქვია სახელად, ვინ გაპატიებს ცუდ ქართველობას? ქილიკობენ ხოლმე, ზოგჯერ უვიცნი მამა გიორგი ბასილაძის ნათქვამზე, ქართველობა ძნელია, მაგრამ აუცილებელიაო. ეს რა გამონათქვამიაო? ეს ჭეშმარიტი გამონათქვამია. ძნელია, რადგანაც ხომ არის ამ ქვეყნად ჯვარი და ჯვარს წარმოადგენს ნებისმიერი ჩვენგანი სხეული, ადამიანის სხეული, რომელსაც ვატარებთ. მაგრამ ყველაზე დიდი ჯვარი გოლგოთაზე ვინ აიტანა? ქრისტე მარტო მაიტანა. ტანჯვით, მაგრამ მაინც მარტო. სისხლის ცრემლებით ტიროდა. რატომ იყო ქრისტეს ჯვარი ესოდე მძიმე? იმიტომ რომ საჩინო ავად მიიჩნიეს. ტყუილად შეურაცხეს, აწამეს, ტანჯეს. ცრემლით და სისხლით თანაბრად ადინეს. შეურაცხეს ღმერთი მართალი, ვისაც არავისთვის ცუდი არ უნდოდა. პირიქით მან იხსნა კაცობრიობა, მან სხვათა ტვირთი იტვირთა ცოდვისა და ამის სანაცვლოდ რამი ვაგეთ? და ზოგს გონია, რომ დამთავრდა ქრისტეს ტანჯვა. არა ბატონებო, ვისაც ჩვენი სიკეთე სურს, ვინც უანგაროდ გვემსახურება, ვინც მიგვიძღოდა თავისუფლების გზაზე, ისიც ქრისტე იყო. იმასაც ცრემლი ვადინეთ, ათასი რამე დავწამეთ და მან კი სანაცვლო იმით მოგვაგო, რომ საკუთარი სიცოცხლე ალალად გაიღო ჩვენს გადასარჩენად. გმირები რომ არა, გმირთა გმირები რომ არა, საქართველო დღემდე ვერ მოვიდოდა. ამიტომაც ვეფხისტყაოსანი ეს არის ჰიმნი, ოდა, ქება გმირთა და ამავ დროს წმიდა ასულთა, წმიდა ენისა, ვინც აქებს ამ გმირებს, რომ არ გადაგვარდეს კაცობრიობა, რომ გადარჩეს ოქროს მარცვალი, ჭეშმარიტი, ცოცხალი მარცვალი, ღვთისგან დანატოვარი აი ამ მიწაზე. გადავგვარდით. ეს რას ნიშნავს იცით? ადამიანი ადამიანის სახეს უკვე აღარ ატარებს. ამიტომ დასჭირდა ღმერთს მოევლინა თავისი ძე და შეეხსენებინა კაცისათვის, მისგან ქმნილი კაცისათვის, ადამისათვის. ასეთი უნდა იყო, შვილო,
შენც ასეთი უნდა იყო და გადარჩები. მე ასეთად ჩაგიფიქრე შენ. შენ ჩემი მემკვიდრე ხარ აი ამ მიწაზე და მიხვევი ჩემი ძის მცნებებსო. მაგრამ ვერა ვერ შევძელით. ისევ გადაუხვიეთ და რამდენჯერაც გადაუხვიეთ ქრისტეს გზას, იმდენჯერ უბედურება დაგვატყდა თავს. აი მაშინაც გადაუხვიეთ, როდესაც ჩვენ თავისუფლების მონატრულმა კაცმა მოგვიწოდა წინ თავისუფლებისაკენ, მაშინაც გადაუხვიეთ, მაშინაც გავიმეტეთ. ისიც ქრისტე იყო, ჯვარცმული ქრისტე იყო. ისიც ერავ კოსტავაც, ძმები ქრისტეს მიერნი იყვნენ. ისინი გავიმეტეთ. და რა დაგვჭა ხელთ? ტანჯვა. ტანჯვა, თუ ქრისტე თავისი ჯვარი მთელი მსოფლიოს ტვირთი ატარა, ცოდვის ტვირთი ატარა და შეძლო მისი ატანა გოლგოთაზე, რათა განწმენდილიყო მთელი კაცობრიობა, ჩვენ საკუთარი ერთი პატარა ჯვარი ვერ გვიტარებია წმინდად და უამრავი ცოდვით დავამძიმეთ, როგორ შეიძლება ჩვენს მაცხოვარს მივედაროთ. და შეიძლება თქვას ადამიანმა, რომ ჩვენ ვერასდროს გავაკეთებთ იმას, რაც ქრისტემ ჩაიდინო, ხელი ჩავიქნიოთ, ჩავიქნიეთ. და ამით რა გამოვიდა? ვინ ისარგებლა? სატანა. სატანამ, ანტიქრისტემ, რომელიც დაუძინებელი მტერი არის ღვთისა. სხვათა შორის, სპარს უწოდებს ვეფხისტყაოსანში, აი ამ ღვთის მტერს და ჰაგიოგრაფიაში და ასე არის. კაცი იგი ღვთის მტერი. სპარსი მაცდური, თვალთმაქცი, მაქცია. აი ასეთი არის სატანური სახე, რომელიც გვაჩვენებს ყველაფერს ლამაზად. მაგალითად, ხომ შენივრად იყო მორთული დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად თბილისი, მაგრამ ეს ყველაფერი იყო ფარსი. ფარსია. ეს ბავშვისათვის არის მიმზიდველი, მაგრამ ვინც იმის იქეთ იხედება და ჭეშმარიტ თავისუფლებას ხედავს, რაც არის, ეს მისთვის არაფერს არ წარმოადგენს. ჩვენ სხვა გვარი თავისუფლება გვინდა. ჩვენ სულით მონობა აღარ გვინდა. და რასაც ვამბობთ, ის გვინდა სიტყვა საქმედ იქცეს, რადგანაც სიტყვა თვინიერ საქმის ამ მკვდარ არს. ამას მოგვიწოდებს რუსთველი. და როდესაც ამბობენ, რომ ესე ამბავი სპარსული არის, ნიშნავს იმას, რომ პირველ წყარო დედანი, აი ამ ამბისა, რაც მოთხრობილი არის ვეფხისტყაოსანში, მოიძებნება სპარსეთში. სიცრუეა, მეგობრებო. რბილად რომ ვთქვათ, ეს არის სიცრუე. და ამას ყველაფრით დავამტკიცებთ. რადგანაც არ შეიძლება ერი, რომელიც სპარსულ, ანუ ცრუგზას მისდევს, იყოს თვითონ მართალი და ქრისტეს მიმდევარი. ჩვენ კი ძალიან დიდხანს მოუყვებით უფალს ბნელში ხელისეცებით, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად კარს გვიკეტავ მისკენ სავალს, ჩვენ მაინც ვაგნებთ მას. და ახლაც მოდის სუფთა გულის, სუფთა გონების ახალგაზრდობა, რომელიც ღმერთს ეძიებს. შეიძლება მათ არც იციან ეს, გაუცნობიერებლად აკეთებენ, მაგრამ ვინც სიმართლის გზას მიყვება, ყველა ქრისტეს გზას მიყვება, რადგანაც სიმართლეა უფალი უწინარესად. ზედაფარია უფალი ჩვენი. და ეს ზედაფარი სიმართლე არის. სიმართლის გზას არ უნდა უღალატოთ, სხვა ყველაფერი მოგვარდება. მაშა სადამე გზა ღვთისა, გზა ვეფხისტყაოსნის გმირისა არის გზა სიმართლისა, რომელიც ნარეკლიანია. ამიტომაც ტირის სისხლის ცრემლებით ჩვენი პოეტი, და სისხლის ცრემლებით არადირეს ქრისტე. თვითონაც ქრისტეს სამოსი მოუცხამს, ტარიელობს, ავთანდილობს. ორივე თვითონ არის. ტანჯულიც და ამ ტანჯვიდან თავდახსნის პატრონის, თავის პატრონის, მე პატრონის ის არის ფლობელი იმ მამულისა, იმ ედენისა, რასაც ტარიელის სამფლობელო ქვია. ანუ ადამიანის შინაგანი ბუნებისა. ავთანდილ და ტარიელ განუყოფელია. ერთი არის სახე ანგელოზებრივი, ღვთაებრივი და მეორე მიწიერი, მაგრამ წმიდა კაცისა, წმიდა გიორგისა. ისინი
ფაქტიურად, როგორც მიქაელ მთავარანგელოზი და წმინდა გიორგი განუყოფელია. მას ვინ არის ფრიდონ? ფრიდონ არის რომელიღაც მიწაზე მყოფი არახვთაებრივი, არამედ უბრალო ჩვეულებრივი ადამიანის სახე, მაგრამ ღვთაებრიობამდე ასული, ღვთაებამდე იწვდენილი. და ვის ხედავს პოეტი ამაში? ვინ არის ის, ვინც განუხრელად, განუწყვეტლივ იცავს საკუთარ მამულს მამისაგან დანატოვარს, პატარას, მაგრამ ყოვგნით სიკეთე მიუწოდონას? ამას ბევრი ახსნა განმარტება არ ჭირდება. ის ადგილი, რომელსაც ფაქტიურად საიდუმლო საბრუნოში ხვევს პოეტი, მულღაზანზარი, ასეთი რამ არ არსებობს, საფრინველეთი. და რომელი არის საფრინველეთი? სადაც ორბები და არწივები ბუდობენ. ორბი არ მოკლავთ ანდილმა ფრიდონის მამულში? ეს არის ასეთი მამული, ჩვენია პირველი, რომელიც და საკუთრებად იქცა, ხალხის საკუთრებად, და იქ ერმა დაიდო ბინა. ეს არის თაჭიუხიანი ჩვენი სამშობლო. ფრიდონი ქართველი გახლავთ, ქართველი კაცი, და მისი მაგალითი არის განზოგადებული როგორც ავთანდილში, ასევე ტარიელში, ბუმბერაზებში, მაგრამ ჯერ უბრალო მარტივი, და მერე მარტივიდან მიდის ყველაფერი რთულისაკენ. გილგამეშიანი, კიბატონო, ეს იყო პირველი შუმერული, რომელიც დაიწერა. გილგამეშს ძალიან აქვს როგორც ამირანიანი, ამირანის მითი, ასევე მედეას მითიც, ასევე თეძევსისა და არიადნას, ოსირისისა და ისიდას, მაგრამ თავარი არ გვითქვამს, თავარი არის მისი წყარო. და ის იწება არა სპარსეთიდან, არამედ იმ რწმენიდან, რომელსაც ოდესღაც მისდევდა ქართველი და მას ერქვა საბიზმა, მზის თაყვანისცემა, ასტრალური მითი, რომელიც პირდაპირ ციდან არის გადმოღებული. და აი ამაზე შემდგომში დაწვრილებით ვისაუბრებთ. ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. ბედნიერ ღამეს გისურვებთ.